მას მიმართავდით და გადავიდეთ სხვა კანდიდატებზე. ბატონ გიორგი. მოგესალმებით. პირველ რიგში ქალბატონო ერმა თქვენ კითხვას გამოვეხმაურები, რაც შეეხება კიბერდანაშაულს, მოგეხსენებათ, კიბერდანაშაული თანამედროვე მსოფლიოს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის. მე გეთანხმებით იმაში, რომ კანონმდებლობა დასახვეწეა, ამ მიმართულებით ჩვენ აქტიურად შეგვიძლია ვითანამშრომლოთ თქვენთან. ჩვენ უახლოეს პერიოდში, უпроსტად მომავალ წელს გეგმავთ ულტრათანამედროვე ტექნოლოგიური საშუალებების შეძენას, გარდა ამისა ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად, ჩვენ პარტნიორთან ერთად და ასევე ესტონეთთან ერთად ვახორციელებთ ჩვენი თანამშრომლების გადამზადებას, ტრეინინგებს, ისინი აქტიურად გვეხმარებიან ჩვენ, ასევე მიმდინარე და დაგეგმილი გეგმები გვაქვს. ამ მიმართულებით ჩვენ კიდევ ერთხელ გამოვხატავთ მზაობას, რომ აქტიურად ვითანამშრომლოთ და კანონმდებლობას დავხვეწოთ. რაც შეეხება კითხვას საზღვრებთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ შექმნილი არის დემილიტაცია დემარკაციის სახელმწიფო კომისია, რომელსაც თავმჯდომარეობს საგარეო საქმეთა სამინისტრო. ამ კომისიაში შედიან როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო, ჩვენ წარმოადგენელი ვართ საზღვრის პოლიციის და საპატრულო პოლიციით, ასევე კომისიაში შედის ფინანსთა სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, შერიგების სამინისტრო, ბევრი სამინისტრო შედის. ამ მიმართულებით მიმდინარეობს აქტიური, ასე ვთქვათ, მუშაობა. რაც შეეხება თვითონ საზღვრების დადგენილ საზღვრებს, მინდა გითხრათ, რომ სომხეთის საზღვარზე 71% უკვე შეთანხმებულია და დადგენილია და ეს არის 160 კილომეტრი, დაახლოებით 66 კილომეტრი არის კიდევ გასარკვევი და შესათანხმებელი. აზერბაიჯანის საზღვარზე 66% არის დადგენილი, ეს არის 303 კილომეტრი და დარჩენილი არის 155 კილომეტრი. რაც შეეხება რუსეთთან საზღვარს, აქ 87% არის დადგენილი. დანარჩენზე მუშაობა ვეღარ მიმდინარეობს, იმიტომ გარკვეული მიზეზების გამო 2008 წლის შემდგომ ამ ფორმატში ჩვენ შეხვედრები შევწყვიტეთ. ასევე მიმდინარეობდა ექსპერტების დონეზე შეხვედრები გარდა ამ კომისიის მუშაობისა. მე ვიმედოვნებ, რომ რაღაცა ფორმით ეს გაგრძელდება და საბოლოოდ დადგინდება ჩვენი საზღვრები. რაც შეეხება ოკუპირებული ტერიტორიის მიმდებარედ, მე ხა ცოტა ვჩქარობ და მოკლე პასუხებს ვიძლევი. რაც შეეხება ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩვენ პატრულირებას და ჩვენ საქმიანობას, ბატონო ემზარ, ცოტა უხერხული იქნება ამ ფორმატში დეტალების გამჟღავნება, თუ თქვენ გაინტერესებთ, მე აუცილებლად მზად ვარ შეგხვდეთ თქვენ ნებისმიერ თქვენთვის სასურველ დროს და დეტალებზე ვისაუბროთ უკვე სხვა ფორმატში. მადლობა. მადლობთ ბატონ გიორგი. მე არ მინდა განსაზღვრო, რომელი კანდიდატი ისაუბრებს. თუ შეიძლება მე გავცემ პასუხს. ესე იგი ბატონ ლომაია, თქვენ შეცდომაში ხართ შეყვანილი? ლომია, ბოდიში. შეცდომაში ხართ შეყვანილი და რა თქმა უნდა მე აბსოლუტურად კონსტრუქციულად გაგცემთ პასუხს. მე მერიაში ვიმუშავე სულ 5 თვე. ტენდერი, რომელიც გამოცხადდა მანამდე სანამ მე იქ მივიდოდი და დასრულდა მაშინ, როდესაც მე იქიდან წამოვედი. ჩემი ყოფნის პერიოდშიც მე არ ვიყავი წარმართველი, ანუ ძირითადი წარმართველი აღნიშნული პროცესის და მხოლოდ ორჯერ დავესწარი კომისიის ხდომებს, თუმცა რა თქმა უნდა ფართო საზოგადოებისთვის ის ინფორმაცია, რა ინფორმაციასაც მე ვფლობ, მინდა ფართო საზოგადოებას მოვახსენო. მერიამ აღნიშნული ტენდერი ჩაატარა ძალიან გამჭვირვალედ. თავდაპირველ პროცესში, როდესაც გამოცხადდა ტენდერი, მათ არ ყავდათ საერთაშორისო კონსულტანტი, თუმცა უკვე თვითონ ტენდერის პროცესში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი ჩაერთო უკვე როგორც კონსულტანტი, რომელმაც შეაფასა წარმოდგენილი დოკუმენტაცია პირველადი და მან თქვა, რომ ეს დოკუმენტაცია არ იყო საკმარისი და არ იყო ტექნოლოგიური პროცესი აღწერილი. შემდეგ და თქვა, რომ საერთოდ გაგვეჩერებინა ეს ტენდერი. შემდგომ ამის მერე მიუხედავად ამისა, ვინაიდან და რადგანაც პროცესი უკვე დაწყებული იყო, კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ თვითონ კანდიდატებს წარმოედგინათ დიდი 4-ეულიდან დასკვნა ფინანსურ გაანგარიშებებზე და ტექნოლოგიურ პროცესზე. ნაგვის გადამუშავება, ნარჩენების გადამუშავება არის ურთულესი პროცესი, მინდა მოგახსენოთ და ის ეხება როგორც
მოსაკრებელს, რომელიც შეიძლებოდა ქონოდა ჩვენს მოსახლეობას თბილისში, ასევე გარკვეულ შედეგებს უკვე გადამუშავების შედეგად. კომპანიებს მოეთხოვა წარმოედგინა დიდი 4-ეულიდან დასკვნები, თუ რამდენად მათი ტექნოლოგიური პროცესი იყო შესაბამისობაში და ეს იყო რეალურად პროცესი, რომელიც შედეგს დაგვიდებდა და ასევე რამდენად მათი ფინანსური გათვლები იყო ის გათვლები, რომელიც შედეგს მოგცემდა. ამის მერე რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, მერია არ დაკმაყოფილდა ამაზეც და იქ მხოლოდ ერთმა კანდიდატმა წარმოადგინა, მე მგონი, დიდი 4-ეულიდან დასკვნა, სახელები არ მახსოვს და ალბათ თქვენ უკეთესად გახსოვთ, ეთყობა, ახალი ინფორმაცია გაქვთ რაღაცა. ამის შემდეგ რამდენადაც ვიცი, მერია არ დაკმაყოფილდა ამით და აიყვანა კონსულტანტი დაძმობილებული ქალაქიდან, რომელმაც დამოუკიდებლად კიდე შეამოწმა წარმოდგენილი პირველი ექსპერტის, მეორე ექსპერტების და მესამე ექსპერტების დასკვნები. ამის მერე ყველა კანდიდატს კიდე მოთხოვეს წარმოედგინათ საბანკო გარანტიები და მას მერე უკვე რაც საბანკო გარანტიების წარმოდგენაზე მიდგა საქმე, შემდგომ უკვე გაირკვა ვის რისი თავი ჰქონდა და რამდენადაც ვიცი, მერე მიიღეს გადაწყვეტილება. აქედან გამომდინარე, დამატებითი ინფორმაცია უკვე თუ თქვენ დამატებითი ინფორმაცია გნებავთ, მე ახლა მეტი ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ თბილისის მერია არის გახსნილი ორგანიზაცია, იქ არსებობდა კომისია, რომელშიც თქვენ დეტალურად შეგიძლიათ წამოიღოთ ყველა ინფორმაცია და ეს ინფორმაცია არის საჯარო. რაც მახსოვს, იყო 5 თუ 6 საჯარო განხილვა, სადაც ესწრებოდა ყველა დაინტერესებული პირი, იყო პრესისთვის გახსნილი ეს შეხვედრები, შესაბამისად ალბათ ამის ოქმებიც არსებობს და შეგიძლიათ ამოიღოთ ეს ყველაფერი. ჩემი პირადი მონაწილეობა აქ იყო მინიმალური, მე ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი რამე მაქვს გაკეთებული პიროვნულად და პირადად იმისათვის, რომ ინვესტიციები შემოგვეტანა და იმისათვის, რომ ინვესტიციები წაგვეხალისებინა, მათ შორის კანონმდებლობიდან დაწყებული კონკრეტული ინვესტორები დამთავრებული. დიდი მადლობა. შეიძლება კითხვა დაუსვა ქალბატონმა. კი ბატონო. ბატონო დიმიტრი, თქვენ ფიქრობთ, რომ უახლესი ტექნოლოგია, პლაზმურ ტექნოლოგიებს გულისხმობ, ნაკლებად საინტერესოა ქვეყნისთვის, ვიდრე გუშინდელი დღე, ეს ერთი, მეორე 600 მილიონი არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ არსებობს 74 მილიონიანი ინვესტიცია და თქვენ ამბობთ, რომ გარანტიასთან დაკავშირებით თქვენ ამბობთ, რომ გარანტიები იყო წარმოდგენილი ორივე კომპანიის მხრიდან. არა, საბანკო გარანტიებზე რომ მიდგა საქმე, თქვენ იცით, რომ კადუემ დღემდე კადევეს არ აქვს წარმოდგენილი საბანკო გარანტია. ანუ 1,200,000-ზე იყო საუბარი, როცა Global Green Energy-ს უნდა დაედო 12 მილიონი. რაც ნიშნავს, რომ სულ რო არაფერი არ შეესრულებინა 12 მილიონი ევროთი თბილისი ესე ვთქვათ, დააფინანსებდა ამ ესე ვთქვათ, ნაგავ გადასამუშავებელ სფეროს 12 წლის განმავლობაში. კიდევ ერთხელ გაგცემთ პასუხს. ესე იგი, არც თავში, არც შუაში და არც ბოლოში არ ყოფილა პროცესის წარმმართველი, ინფორმაციას, რასაც ვფლობ, ეს ინფორმაცია მოგაწოდეთ. შესაბამისად, დამატებით, თუ ინფორმაცია გაინტერესებთ, შეგვიძლია გამოვითხოვოთ თბილისის მერიიდან და ვნახოთ კონკრეტული ინფორმაცია. კეთილი, სხვა მე ფორმატში უბრალოდ ბატონ გადავიტანოთ პრემიერს ეს. მიმართავ თხოვნით, რომ დაინტერესდეს ამ საქმით. კეთილი, გავაგრძელოთ მე კი სხვა ბატონო, ფორმატში. ბატონო გიორგი, მე თუ შევ ორი სიტყვით გავცემ პასუხს, მე ამ საკითხს არ ვიცნობ. სრულად მენდოვი ბატონ დიმიტრის, თუმცა მე აბსოლუტურად ღიად გავაკეთებ განაცხადს, გამოვითხოვ სრულ ინფორმაციას და მოგაწვით თქვენ მთელი პროცესის ჩამონათვალს. ისე საერთოდ საინვესტიციო წინააღმდეგობის შეფასება ხდება კომპლექსურად და შეიძლება იყოს ერთი მიერ შეთავაზებული უფრო მეტი თანხა, მაგრამ სხვამ გაიმარჯოს. ასეთი რამ ხდება ხოლმე, მაგრამ ეს არ არის ჩემი პასუხი, მე მოგაწვით სრულ ინფორმაციას. მე უბრალოდ კომისიის კულუარული ამბებიც ვიცი, ამიტომ გეუბნებით, რომ მან წყდებოდა ეს მივცეთ თუ არ მივცეთ ხმა, იმიტომ რომ ზემოდან ჩვენ ვერ დავეყრდნობით ამ კულუარულ ამბებს, აუცილებლად მოგაწვით ოფიციალურ ინფორმაციას. ამიტომ უბრალოდ გთხოვეთ, რომ დაინტერესდეთ ამ საქმით. დიდი მადლობა ბატონ გიორგი, ქალბატონ თეა. თქვენთან იყო რამდენიმე შეკითხვა დასმული. დიახ, მოგესალმებით და კიდევ ერთხელ გილოცავთ პარლამენტის წევრობას. რაც შეეხება ქალბატონი ანდას შეკითხვის დავიწყებ, რადგან უმნიშვნელოვანესი კითხვა. ჩვენ სამწუხაროდ და ეს არ მგონია რომ ცილის წამება ან ტყუილი იყოს, იმიტომ რომ წარე ფაქტია. აფხაზეთიდან თავის დროზე არ წამოგვიღია ეგრეთ წოდებული ტექბიურო. თქვენ იცით და ესეც
ფაქტია და რეალობა, რომ მაშინდელ ტექ ბიუროებში და თქვენ ყველამ კარგად იცით რა ორგანო იყო ეს, ინახებოდა დოკუმენტაცია იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ რისი მესაკუთრე იყო ამა თუ იმ ქალაქში, ამა თუ იმ დაბაში, ამა თუ იმ სოფელში. ეს ტექ ბიურო მაშინ გამოტანილი იმ ძალიან რთულ დროს არ იყო და ალბათ ვერც იქნებოდა და ამაში ვერავის ვერ დავადანაშაულებთ. ტექ ბიუროს გარდა არის ხოლმე წყარო ინფორმაციის იმისთვის, რომ უფლებადამდგენი დოკუმენტაცია შედგეს, ეს შეიძლება იყოს ხანდახან მაგალითად კლასიკური არქივი, საარქივო ცნობა, რომელი კომლი საცხოვრობდა, ვისგან შედგებოდა კომლი და ასე შემდეგ. ასევე ამ შემთხვევაშიც მწარე ფაქტი და რეალობა არის ის, რომ ეს ნაწილიც ჩვენ არ გვაქვს საოკუპაციო ხაზის აქეთ, ანუ ვერ მოხდა მისი დაცვა იმ პირობებში, სადაც ადამიანის სიცოცხლე ვერ იყო დაცული, არამედ თუ დოკუმენტი. ასეთ პირობებში ჩვენ დღეს მოკლებული ვართ კანონის მიხედვით შესაძლებლობას. ხას უსვამ კანონის მიხედვით შესაძლებლობას, რომ თუ არა გვაქვს უფლებადამდგენი დოკუმენტი კონკრეტულ შემთხვევაში, კელასურში, რა ადგილას, კონკრეტულად რა ტიპის უძრავი ქონება, იყო ეს სასოფლო მიწა, საკარმიდა მონაკვეთი, ზედ სახლით თუ სახლის გარეშე და ასე შემდეგ, დავარეგისტრიროთ ეს უფლება. იმიტომ კი არა, რომ არ გვინდა ან არ გვესმის ამ საკითხის მნიშვნელობა. თუმცა მე რა თქმა უნდა თქვენს ხარისხში ჩემ თავს ვერასდროს ვერ დავაყენებ, იმიტომ რომ თქვენ ბრძანდებით მსხვერპლი და ასე ვთქვათ, ბევრი რამ გამოიარეთ და ზურგით ატარეთ. მაგრამ ფაქტი არის ფაქტი. კანონის მიხედვით დღეს ჩვენ არ შეგვიძლია ეს უფლება დავარეგისტრიროთ. ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს იყო პროექტი და მე არ ვიცი ამას რამდენად შეიძლება სახელმწიფო დაეთანხმოს, რამდენად ეთანხმებიან დევნილები თვითონ, რამდენად ეს ხელს შეუწყობს თუ განხორციელდა შერიგების პროცესს, რომ სატელიტური ფოტოები შექმნილიყო და იქ რაც გამოჩნდებოდა და ამოიცნობდნენ დევნილები, რომ ეს სახლი ჩემი იყო, ეს მიწა ჩემი იყო, ამ ფოტოების საფუძველზე დარეგისტრირებულიყო ქონება. ეს იდეა არსებობდა და მე მგონი განხორციელება არ დაწყებულა. სულ ეს არის ამ ეტაპზე, რაც არის, აქ მე მესმის, რომ რთული მდგომარეობაა, მაგრამ სამწუხაროდ რთული მდგომარეობაა, როდესაც თქვენ აღწერეთ თვითონ კონფლიქტია მომხდარი, ომია მომხდარი და ჩვენ დღეს ვართ ძალიან მძიმე მდგომარეობაში, როცა ტერიტორიები დროებით გვაქვს დაკარგული. ამიტომაც ვიმსჯელოთ, რა შეიძლება ასე ვთქვათ, ჯადოსნური გამოსავალი ერთად ვიპოვოთ. მე არ მგონია, რომ ასე ვთქვათ, რაიმე ტიპის პრობლემა არის მithumetes ჩემი და თქვენი შეხვედრის, რომლებსაც ბევრი დრო გაგვიტარებია სასამართლო დარბაზებში ცუდ დროს. ამიტომაც ამ თემაზე გთავაზობთ, რომ ვიმსჯელოთ, თუ კი რაღაცა საოცარ გამოსავალს ვიპოვით, რატომაც არა კანონით შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ ისე რომ ეს სახელმწიფო ინტერესს არ ეწინააღმდეგებოდეს, ისე რომ ამან შერიგებას ხელი არ შეუშალოს და ასე ვთქვათ, ეს მოხდეს ისე რომ ყველაფერი იყოს დაცული, რაც რთული იქნება, მაგრამ სხვა გზა ჩვენ არ გვაქვს, როცა ასეთ სათუთ თემას ვეხებით. რაც შეეხება პირადობის მოწმობების საკითხს, ეს ალბათ საჭიროებს ცალკე განხილვას, რისთვისაც მე გამოვთქვამ სრულ მზაობას, რადგან არსებობს რეალობები, მაგრამ არსებობს სტერეოტიპებიც. მე როდესაც დავინიშნე, მე თვითონაც არ მქონდა ქალბატონო ირმა აიდი ბარათი, იმიტომ რომ მქონდა იგივე კითხვები, ეს მე ხმამაღლაც ვაღიარე და დღესაც ვიმეორებ, როდესაც ბატონი ვაშაძე აკეთებდა კონტრრეკლამას, მე ამას რეკლამას ვერ დავარქმევ, ამ ბარათის და ამბობდა, რომ აიღეთ აიდი ბარათი, ის უფრო მეტია ვიდრე აიდი ბარათი და ამით შეგიძლია ყველაფერი აკეთო ცხოვრებაში. და იმიტომ რომ ის ხელისუფლება იყო, ის ხელისუფლება ყველას გაგვიჩნდა აზრი, ხომ არ იმალებოდა ამის უკან რაიმე ადამიანის უფლებების დარღვევის, ასე ვთქვათ, გეგმა.
მაგრამ მქონდა რა უშუალო წვდომა ბაზებზე, უკვე როდესაც ჩემს პოზიციაზე დავინიშნე და შემეძლო მე თვითონ შემემოწმებინა არის თუ არა რაიმე საფრთხე. მე ნოემბერში თუ დეკემბერში არ მახსოვს 2012 წლის ავიღე ეს ბარათი. ყველა ადამიანი არის გეთანხმებით ინდივიდუალური, მე დავიჯერე რომ ამ ბარათში არანაირი საფრთხე ჩემი ინდივიდუალური უფლებებისთვის და მეც იგივე ასე ვთქვათ რელიგიას ვიზიარებ, რომელსაც თქვენ რბილად ვამბობ, დავიჯერე რომ ეს ჩემთვის საფრთხის მომტანი არ იყო. ბევრმა ასეთმა ადამიანმა დაიჯერა და თუ კი თავიდან ჩვენ მქონდა 2012 წლის ოქტომბერში 400,000 ID ბარათი მხოლოდ მოქალაქეებს ჰქონდათ, დღეს ეს რიცხვი არის 2,300,000. 2,300,000 ადამიანი თვლის რომ ამაში საფრთხე არ არის. ამას რა თქმა უნდა ხელი შეუწყო უფასო აქციებმა, ჩვენ მილიონზე მეტი ID ბარათი უფასოდ გავეცით და ბოლოს ის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი ქალბატონო ირმა, რომ არჩევნებში ყოველთვის არის ყველა ქვეყანაში ხარვეზები. ჩვენი მიზანი რა არის, რომ ყოველი მომდევნო არჩევნები იყოს კიდევ უფრო კარგად ჩატარებული ვიდრე იმის წინა. და მინდა გითხრათ, რომ ID ბარათი არის მიბმული არჩევნებზე. ის რომ თქვენ ბრძანდებით პარლამენტში და ეს ჩვენ გვიხარია, სხვებს შორის აი ძალიან ხმამაღალი ნათქვამი თუ არ არის, ბევრი რამის გარდა სწორედ ID ბარათის დამსახურებაც არის, იმიტომ რომ ამან მოგვცა საშუალება, რომ კარუსელები არ ყოფილიყო და ერთ ადამიანს ერთხელ მიეცა ხმა, თუმცა მზად ვარ საუბრისთვის. საერთოდ ელექტრონული არჩევნების სისტემის დანერგვა იქნებოდა ძალიან კარგი ჩვენს ქვეყანაში და სავალდებულო არჩევნების წესის შემოღება, რაზეც ჩვენ ინიციატივებს წარვადგენთ პარლამენტში. მაპატიეთ. დრო არ არის? არა, აუცილებლად უნდა უპასუხო ქალბატონ თეა. მოკლედ თუ შეიძლება, იმიტომ რომ სხვა შემადგენლობა შემოდის და თეა. ვასრულებთ უკვე. ხომ არ არის შესაძლებელი, რომ ცალკე შეხვედრაზე არა, ნუ საჯაროდ იყო ნათქვამი, მაშინ როგორ შეიძლება. ქალბატონ თეა. ძალიან ბევრ დევნილს ხელზე აქვს ძალიან ბევრი საბუთი მის საკუთრებაზე. ეს ერთი. მეორე, ყველა საერთაშორისო რეზოლუცია მეტყველებს იმაზე, რომ ამ საბუთების არქონის შემთხვევაშიც კი სახელმწიფო ვალდებულია მისცეს ასეთი საბუთი გამოდევნილ ადამიანს. მე სიტყვა ცილისწამება რასთან დაკავშირებით მოვიტანია, ვიცით? აი, მივცემ საბუთს და გაყიდიან სახლებსო. ეს არის ცილისწამება, იმიტომ რომ მე თავად მონაწილეობდი იმ დადგენილებების მომზადებაში, პარლამენტის დადგენილებაში, სადაც წერია, რომ ყველა სამართლებრივი ქმედება ოკუპირებულ ტერიტორიაზე არის უკანონო და ბათილი. გნდება ვტყიდვა, გნდება გაყიდვა, მანამ სანამ ჩვენი იურისდიქცია არ აღსდგება იქ. ამ თვალსაზრისით არის ცილისწამება ჩვენი დევნილების მიმართ და თქვენ ძალიან ნიშანდობლივი ფრაზა ბრძანეთ ახლა. გასაკვირია ჩემთვის. ეს ჩვენი საბუთის ქონა საკუთრებაზე აფხაზეთში რანაირად შეუშლის ხელს შერიგებას. ეს არის ახალი ამბავი ჩემთვის და ძალიან ნიშანდობლივი ფრაზა თქვენგან. მადლობთ. ენერგეტიკის მინისტრობის კანდიდატი უპასუხებს შეკითხვას და დასასრულისკენ მივდივართ. ბატონ კახი, ძალიან. მოგესალმებით. მინდა აუნწურავად უპასუხო თქვენს მიერ დასმულ შეკითხვებს. პირველი შეკითხვა ქალბატონმა თქვენსგან იყო ენერგეტიკაში მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებით და ასევე იყო შეკითხვა დასმული ჰიდროელექტროსადგურებთან დაკავშირებით, რომ თითქოს ეს არის წარსული. მე მინდა გულწრფელად გითხრათ, რომ ჩვენ მზად ვართ ჩემი მინისტრობის დამტკიცების შემთხვევაში გავაკეთოთ შეხვედრა და კონკრეტულად მოგაწოდოთ ინფორმაცია ყველა იმ პროექტებზე, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ 4 წლის განმავლობაში და საომავლო პროექტებზე, რომელიც იგეგმება ქვეყნის ენერგეტიკის განვითარებისთვის. რაც შეეხება ზოგადად ჰიდროელექტროსადგურების მიერ გამომუშავებულ ელექტროენერგიას, ეს მსოფლიოში ითვლება ყველაზე მწვანე განახლებად ელექტროენერგიას. რაც შეეხება სხვა პროექტებს, ქარის ტურბინებზე იყო საუბარი და მზის პანელებზე, ალბათ თქვენ როდესაც ქუთაისში მობრძანდებოდით, გორთან ახლოს სანამ გვირაბში შეხვიდოდით, დაინახავდით იმ ლამაზ პროექტს, რომელიც ჩვენი ხელისუფლების მიერ იქნა განხორციელებული. ეს არის ქარის სადგური 20 მეგავატის სიმძლავრის,
და მომავალში, რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ ვაპირებთ, რომ ამ მიმართულებით გავაფართოვოთ მუშაობა. რაც შეეხება მზის პანელებს, ესეც მიმდინარეობს პროექტზე მუშაობა და უახლოეს მომავალში დავიწყებთ ამ პროექტის განხორციელება. ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ჰიდროელექტროსადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია დღეის მდგომარეობით ყველაზე კონკურენტულია სხვა პროექტებთან მიმართებაში. ჩვენ ვიცით ქვეყანაში სოციალური მდგომარეობა, როგორ უჭირს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს და ყველაზე კონკურენტული არის ჰიდროებიდან გამომუშავებული ელექტროენერგია. რაც შეეხება შემდეგ კითხვას, ეს იყო გათიშვებთან დაკავშირებით. ქალბატონო, ეს არ არის სწორი ინფორმაცია, რომელიც მე თქვენ მომაწოდეთ, რადგან მაგალითად აქ მოცემულია კოჯორი, სადაც საუბარია თითქოს 480 საათი იყო გათიშვილი ელექტროენერგია ბოლო დღეების განმავლობაში. ეს გამოდის, რომ 20 დღის განმავლობაში ელექტროენერგია არ მიეწოდებოდა კოჯორს. თუმცა გათიშვებს რაც შეეხება ზოგადად ხდება როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში. ეს გამოწვეულია ორი მიზეზით. ერთი არის ავარიები. თქვენს აღნიშნეთ, არსებული ქსელის მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. ჩვენ გვაქვს სრული ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. ყოველწლიურად კომპანიები წარმოადგენენ საინვესტიციო გეგმას და მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები და მეორე რაც იწვევს გათიშვებს, ეს არის ზუსტად ის სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომელიც ყოველწლიურად ხორციელდება და ამას ახორციელებს როგორც ენერგოპრო რეგიონების შემთხვევაში, ასევე თელასი დედაქალაქში. ასევე კითხვა იყო ენგურხესთან დაკავშირებით. ენგურხესი არის ჩვენი საკუთრება, მისგან გამომუშავებული ელექტროენერგიას იღებს საქართველო და ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები. რაც შეეხება კითხვა იყო ასევე სამუშაო ადგილებთან დაკავშირებით. სამუშაო ადგილები ჩვენ ამასთან დაკავშირებით ძალიან ვრცლად ვისაუბრეთ მთელი წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში. ჩვენ გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმა, 4 პუნქტიანი ეკონომიკური განვითარების გეგმა, რომელზეც იყო საუბარი. მე ჩემ ნაწილში ვისაუბრებ, ენერგეტიკა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, საკმაოდ ამბიციური გეგმები გვაქვს, ამბიციური პროექტები განსახორციელებელი და ზუსტად ყველა ამ პროექტის განხორციელების დროს, მშენებლობის დროს ჩვენ ვქმნით სამუშაო ადგილებს, გარდა იმისა, რომ ჩვენ ვიღებთ დამატებით ელექტროენერგიას, მშენებლობის პროცესში იქნება სამუშაო ადგილები და მშენებლობის დასრულების შემდეგ იქნება მუდმივი სამუშაო ადგილები. რაც შეეხება ბოლოს შეკითხვას ეჭვებთან დაკავშირებით, მე არ ვიცი რა ეჭვებზეა საუბარი. ყველაფერი რაც კი მე გამაჩნია, ეს ყველაფერი ასახულია დეკლარაციაში, რომელიც შევსებათ ალბათ თითოეულ თქვენთაგანს ყველას მოუწევს და მე ვფიქრობ არანაირი ეჭვები არ არსებობს ჩემ ფინანსებთან დაკავშირებით, რადგან მე წლების განმავლობაში ჩემი წარსული ცხოვრებიდან გამომდინარე საკმაოდ მაღალანაზღაურებადი სპორტსმენი ვიყავი და იმასაც გეტყვით თუ რა მქონდა ხელფასი წლების განმავლობაში 6 მილიონი იყო ჩემი წლიური შემოსავალი და საკმაოდ ინტელექტი გამოჩნია იმისა, რომ ეს თანხები სწორად მიმართა იმისა, რომ არავიზე არ ვიყო დღეს დამოკიდებული. მადლობთ. დიდი მადლობა. ბატონ გიორგი კვირიკაშვილს ვთხოვოთ რა. მადლობთ ქალბატონო ირმა. კიდევ ერთხელ მინდა თქვენს ფრაქციას მადლობა გადაუხადო დღევანდელი შეხვედრისთვის. ერთი არ შემიძლია არ თქვა, რომ მინისტრებთან ასეთ კონტექსტში, რაკურსში საუბარი, რომ თქვენ აუცილებლად ციხეში უნდა იჯდეთ, ჩემი აზრით არ შეესაბამება ამ ფორმატს. ამისთვის მადლობა ღმერთს, თუ თქვენ გაქვთ რაიმე დასაბუთებული პრეტენზია, არსებობს შესაბამისი ინსტიტუციები და ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ შეკითხვას და მათ შორის ჩემი კაბინეტის წევრი მინისტრობის კანდიდატები გავცეთ პასუხი. რაც შეეხება ქალბატონი ადას პრეტენზიას იმასთან და მის შენიშვნას იმასთან დაკავშირებით, რომ მას შეექმნა შტაბ-ჭდილება, რომ ეს იყო ეკონომიკის მინისტრის თუ ეკონომიკური განვითარების მინისტრის პრეზენტაცია, მე მინდა სრული სერიოზულობით ვთქვა, რომ დღეს ჩვენი ქვეყნის უმთავრესი გამოწვევა არის ეკონომიკა. ყველაზე მთავარი გამოწვევა დღეს გახლავთ სამუშაო ადგილების შექმნა და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის სიღარიბის დაძლევა გახლავთ უპირველესი ამოცანა და მინდა ასევე სრული პასუხისგებლობით ვთქვა, რომ ყველა სიტყვა, რომელიც მე ვთქვი დღეს ჩემი გამოსვლის დროს, ეხებოდა აფხაზეთს პირველ რიგში და ეხებოდა ცხინვალის რეგიონს და სამაჩაბლოს. ამას სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ და გათავისებული მაქვს ის პასუხისმგებლობა, რომელიც პირადად მე და ამ კაბინეტს ეკისრება ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი
ძვრების განხორციელების კუთხით. სხვათა შორის ბატონმა ემზარმა გასაკიდევად ამ კითხვას პასუხი ის რაც მე უნდა მეთქვა რომ ჩვენ დღეს გაგვაჩნია ერთადერთი ბერკეტი რომელიც მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ და ეს არის ეკონომიკური განვითარების ბერკეტი და ჩვენი ქვეყანა უნდა ვაქციოთ მიმზიდველ ქვეყანად და მათ შორის უნდა ვეცადოთ რომ დავათმოთ ურთიერთობა ამ ურთიერთობის დათმობას დაჭირდება საკანონმდებლო ცვლილება თუ დაჭირდება უფრო მეტი დაახლოვება ადამიანებს შორის ყველაფრისთვის უნდა ვიყოთ მზად რა თქმა უნდა ერთადერთი რასაც ჩვენ ვერ გავაკეთებთ ვერანაირი კომპრომისი ვერ იქნება ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის კუთხით დანარჩენი ყველაფერზე მზად ვართ და ჩვენ გვაქვს არაერთი საინტერესო წინადადება მე ვარჩიე რომ დღეს მესაუბრა ეკონომიკურ განვითარებაზე მეტი სხვათა შორის ყურადღება დაუთმე ადამიანის უფლებებს და ინსტიტუციონალურ განვითარებასაც თუმცა ეს ფორმატი არ ითვალისწინებს იმ დეტალებზე საუბარს რომელ დეტალებზეც ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ და მე სიამოვნებით დავჯდებოდი თქვენთან სამუშაო ფორმატში და გავივლიდი იმ უამრავ წინადადებას რომელსაც ქეთი ციხელაშვილი ამზადებს მთელი გუნდის ჩართულობით ამიტომ დამერწმუნეთ ჩვენ გვაქვს არაერთი ძალიან საინტერესო ინიციატივა იმისათვის რომ აღვადგინოთ ნდობა აფხაზებსა და ქართველებს შორის ოსებსა და ქართველებს შორის და გადავდგათ მნიშვნელოვანი ნაბიჯები ქვეყნის გამთლიანებისკენ და არა მხოლოდ ტერიტორიების დაბრუნებისკენ ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რომ მთელი ჩვენი გეგმა არის ამისკენ მიმართული ყველა წინადადებაში იგულისხმება აფხაზეთი და სამაჩაბლო და რა თქმა უნდა ჩვენ ვერ შევეგუებით იმ ნაბიჯებს რასაც დღეს დგამს რუსეთი ამ ტერიტორიებთან მიმართებაში კერძოდ მშეხედელობაში მაქვს ის ბოლო პერიოდის ხელშეკრულებები რომლებიც გაფორმებული იქნა მაგრამ სამწუხაროდ გარდა ჩვენი დიპლომატიური ნაბიჯებისა და გარდა ჩვენი ეკონომიკური განვითარების გეგმისა სხვა შეიარაღება ჩვენ არ გაგვაჩნია და არც უნდა ვიხმაროთ არასოდეს მომავალში არასოდეს აღარ უნდა გავივლოთ გულში ის რომ ჩვენ რამენაირად სამხედრო ფორმებს მიმართოთ მე არ მიგულისხმია რომ თქვენ ამას გულისხმობთ პირიქით მე ვამბობ იმას რომ ჩვენ მაქსიმალურად მშვიდობიანი გზით ნდობის აღდგენის მიმართულებით უნდა გადავდგათ უფრო თამამი ინიციატივები მე არ ვაპირებ იმ რუტინის გაგრძელებას რომელშიც ჩვენ აქამდე ვიმყოფებოდით ეს არის ჩემი დღევანდელი გზავნილი და ამას მე ძალიან მკაფიოდ ვამბობ დიდი მადლობა ყურადღებისთვის მადლობთ ბატონ გიორგი პატარა კომენტარი და ვასრულებთ დღევანდელ შეხვედრას ნუ დაგვავიწყდება რომ მინისტრები ხალხისგან იღებენ ხელფას და მინისტრებს ქირაობს საქართველოს მოსახლეობა იმისათვის რომ შეასრულონ ქართველი ხალხისთვის და საქართველოს მოქალაქეებისთვის სასარგებლო საქმეები ამიტომ ასე მივცემთ შენიშვნას თუ ისე მივცემთ შენიშვნას ჩვენ ხალხს წარმოვადგენთ პარლამენტში ბატონ გიორგი და ზეციდან ჩამოფრენილები არ არიან მინისტრები სწორედ ვფიქრობ რომ ამ ფორმატში უნდა დაუსვა ღია შეკითხვები მეორე აი ეს არის საყდრისის საფეთქების დოკუმენტი ბრძანებულება მე დარწმუნებული ვარ ბატონ გიორგი თქვენ არ გაიზიარებდით პასუხისმგებლობას საყდრისის საფეთქების გამო ამიტომ გთხოვთ რომ მაინც და მაინც ნუ დაიცავთ იმ მინისტრებს რომლებსაც კონკრეტული დანაშაული აქვს ჩადენილი მე როცა ვლაპარაკობ პასუხისმგებლობის საკითხზე მე არ გულისხმობ იმას რომ აქედან უნდა ავიყვანოთ ბატონი გიორგაძე და გლდანის მერვე დაწესებულებაში წავიყვანოთ მე გულისხმობ იმას რომ მან უნდა გაიაროს ყველა ინსტანცია სასამართლოთი ცხადია და უნდა აგონ პასუხი ჩვენი ისტორიული მემკვიდრეობის განადგურება ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული და მე არაფერ უცნაურზე არ ვსაუბრობ მე დარწმუნებული ვარ რომ ყველა იმ შეკითხვაზე რაც დარბაზში დაისვა პასუხები გაცემული იქნება უკვე პლენარულ სხდომაზე მე ასევე პლენარულ სხდომაზე დღეს ვერ ვისაუბრებ ბატონ ქუმსიშვილთან დაკავშირებით ვისაუბრებ იმაზე რა ინფორმაცია მაქვს მისი შავპიართან კავშირის თაობაზე რომელიც ჩვენ წინააღმდეგ წლების მანძილზე ხორციელდებოდა და ეხლაც ხორციელდება მე თქვენ გადებთ პირდაპირ ხელს ბატონ დიმიტრი რომ თქვენ ხართ ამისი ერთ-ერთი ინსტრუმენტი და იყენებთ მედია პალიტრას ამისათვის კარგია რომ იღიმებით ესე იღიმებიან ხოლმე და მე ღიმილის მოტივაცია ეცვლებათ სახედა დიდი მადლობა მობრძანებისთვის წარმატებას უსურვებ იმ მინისტრებს რომლებსაც მხარს უჭერ მათ ყუარა კანდიდატებს უსურვებ გამოსწორებას
და მე მინდა რომ ყველამ ვიზრუნოთ და ვიღვაწოთ ჩვენი ქვეყნისთვის და საქართველოს და ქართველი ხალხია მთავარი, დანარჩენი უკვე არ არის საინტერესო. მადლობთ.